ჟურნალისტი მარინა საულუკვაძის და მისი მეუღლის ზაზა მარჯანიშვილის უფლებებს ადვოკატი დაიცავს. ოჯახი აბაშიძეზე მდებარე ჯაზ კაფე ზაზანოვას ერთ-ერთ მეწილეს თაღლითობაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ ეგვიპტიდან ჩამოსულ კერძო ინვესტორთან ერთად კაფე რამდენიმე თვის წინ ამუშავა. ჟურნალისტი მტკიცებით, ეგვიპტელი ჰაბიბიების ოჯახმა საქართველოში ბიზნესი სწორედ მისი ბიზნეს გეგმით ააწყვეს, თუმცა გუშინ არაბებმა მათთან მუშაობა ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე შეწყვიტეს. საქმის გამოძიების თხოვნით მარინა საულუკვაძე და ზაზა მარჯანიშვილი ხვალ პროკურატურას მიმართავენ. გამოიყენეს ჩვენი კონტაქტები, ჩვენი სახელი. ერთი თვის განმავლობაში ჩვენი სახელიც აწარმოეს და ამუშავეს თავიანთი ბიზნესი და ერთი თვის თავზე გადაწყვიტეს, რომ მხოლოდ თავად დაპატრონებოდნენ ყოველები ამას. ჩვენ გაგვაკეთებინეს ადგილი, აგვამუშავებინეს ადგილი, დაგვახარჯინეს უამრავი შრომა და შემდეგ თქვენს, რომ აღარ გჭირდებით, იმიტომ რომ მათი მოკლე ჭკუით მათ გონიათ, რომ ეს ადგილი არის უკვე პოპულარული. სამა სამართლებრივ ენაზე ქვია თაღლითობა, რომელიც არის დასჯადი სისხლის სამართლებრივი კანონმდებლობით და ჩვენ აუცილებლად ხვალვე მივმართავთ განცხადებას, მუშაობთ უკვე და ეს არ იქნება მარტო მოწოდება მოსახლეობის მიმართ, რომ არ იქ ფრთხილად იყავით, ჩვენ კონკრეტულ სამართლებრივ ნაბიჯებს გადავდგამთ,